მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ რედერი და ჩემი მთავარი მიზანია განახოთ თბილისი ისე როგორც მე ვხედავ. დღევანდელ მონოლოგში მინდა გესაუბროთ კურიერად მუშაობის 5 დადებით და უარყოფით მხარეზე. დავიწყოთ დადებითი მხარეებით. პირველი, თავისუფალი გრაფიკი. თუ გააჩნია კომპანიას, როცა გინდა ჩართავ აპლიკაციას და გახვალ სამუშაოდ და როცა გინდა გათიშავ. მეორე, შესაძლებელია მეორე საქმიანობა, მაგალითად შესაძლებელია სწავლა შეუთავსო და ლექციების მერე დრო გამონახო სამუშაოდ. მესამე, შენზეა დამოკიდებული რამდენს გამოიმუშავებ. შეიძლება ერთ დღეს 100 ლარი გამოიმუშაო და მეორე დღეს 50 დაჭირდე. მეოთხე, ფიზიკური აქტიურობა. არ ზიხარ ერთ ადგილას და მოძრაობ ქალაქის ყველა წერტილში. თან ქალაქს ეცნობი სხვადასხვა კუთხით, სადაც ბევრი საინტერესო თავგადასავალია. მეხუთე, გაქვს ხალხთან კომუნიკაცია. შეიძლება შეხვდეთ ცნობილ ადამიანებს, რამაც გაგახალისოს. ახლა განვიხილოთ უარყოფითი მხარეები. პირველი, რა თქმა უნდა, ამინდი. ხშირად უამინდობა ან სიცხე იწვევს ბევრ დაბრკოლებას ქალაქში მოძრაობისას და ამ დროს უფრო მეტი ყურადღება და სწრაფი რეაქციაა საჭირო, რომ ავარიდოთ თავი ავარიულ სიტუაციებს. მეორე, ქალაქში მოძრაობა და ქაოსი. მოძრაობა მთელი დღის განმავლობაში საკმაოდ საზიანოა. ჰაერიც დაბინძურებულია, სუნთქავთ მანქანების გამონაბოლქვებს. იმაზე მეც ვიდრე ჩვეულებრივად სიარულის დროს. ხშირია ავარიული შემთხვევები და უყურადღებო მწყოლებთან კამათი, რაც საკმაოდ დამღლელია და ამ ყველაფრის ასატანად ენერგიაა საჭირო. მესამეა ტარიფების თამაში. შეიძლება თავიდან მაღალი ტარიფებით გამოძრაოს, მაგრამ რაღაც მომენტში გაგაჩეროს. შეკვეთა არ შემოგივიდეს კაიხანი ან მოგივიდეს დაბალტარიფიანი შეკვეთა. მეოთხე არის ობიექტები და ლოდინის დრო. ხშირად გვიწევს იმაზე მეტხანს მოცდა, ვიდრე აპლიკაციაში ჩანს. ასევე ყოფილა ბევრი შემთხვევა, როდესაც ობიექტი იტყუება, გეუბნება 5 წუთს და გალოდინებს 3ჯერ ან 5ჯერ მეტ დროს, რის შემდეგაც გიფუჭდება ხასიათი და მოგდის კამათი. და მეხუთე არის ტრანსპორტის ცვეთა და საწვავი. უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ რა ტრანსპორტითაც მოძრაობთ, ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ. საწვავის, კვების და ტრანსპორტის სერვისის ხარჯი ჩვენზეა. დღიურად დაახლოებით 20-25 ლარია საჭირო, როცა მთელი დღე მოძრაობ ბენზინისთვის და საჭმელისთვის. სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობა ყურადღებისთვის. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, არ დაგაუწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. Still slamming in the ghetto, staying up a cuz.